ტიციანი იგივე. იცი როგორ ჯიდა თავის გოგოს? უმკაცრეს სასჯელი ქონდა ნიტასთვის. მე ნიტას ვიცი, ნიტა ტიციანს ყავდა ერთი ქალიშვილი, ნიტა ტაბიძე. და მასზე სული ამოსდიოდა მამას, კაცო, ტიციანს, ისე უყვარდა, ყველაფერს მიყვებოდა, იქ 15 წელი იყო მამა რო დაახვრიტეს და ყველაფერი ახსოვს და ყველაზე დიდი სასჯელი რა იყო თუ იცი? თუ დაუშავებდა ნიტა, რაღაცა დააშავებდა. ეს ხო ცოტა ისეთი კაცი იყო მოსული. და შესაბამისად თასმებს ვერ იკრავდა და ნიტას ყველაზე დიდი სიხარული იყო, როცა მამას უკრავდა თასმებს. აი რა იყო სასჯელი თუ იცი და არა. და ეს იყო უმკაცრესი სასჯელი, რომ უკრძალავდა რომ თასმები არ არის ეს სასჯელი. მოდი მამებო გავოიგონეთ ასეთი სასჯელები, თქვენ შუს მაინც და მაინც მოუყვირი, უამრავი შეგიძლია თქვენ ბავშვებს ასე იმოქმედოთ მასზე, როგორც ტიციანმა და ბავშვები განისწავლებლები. რამხელა სასჯელი იყო ბავშვისთვის, როგორ გძლებდა, რომ სიცოცხლის ბოლომდე ახსოვდა. აბა სულ ამას ყვებოდა, აი ყველაზე მეტად მაშინ და ერთი სული ქონდა რომ შერიგებოდა მამას, რომ ისევ თასმები შეეკრა. აი პატარა ნიუანსი, პატარა სინამხელა რაღაცა. დავთავრეთ ესა. გამოცა ამოც არის ეს მაგალითი, მამის მაგალითი როგორ დასაჯა თავის ერთადერთი შვილი. აი რამ კაცი იყო რომ აუგზალა თასმები ნახე. ვახ ძალიან მაგარია. მარიკა დიეტაზე აღარ გამაგონო არაფერი. რატომ გიოს და სანდროს და შეეპრინეთ ასე.